ფანრებზე რომ მოთხოვნაა დიდი, აქ ხელახლა განახებთ. აი ეს არის მზის პანელიანი. აგერ იტენება, აქ ჩანს კიდევაც. აქვს უამრავი რეჟიმი, ასევე ეგრეთ წოდებული მიგალკის ფუნქციაც და დასადგამი ჩამოსაკიდი და მაგნიტიც. ამის ფასია 55 ლარი, აგერ ეს მეორე, რომელსაც დასადებიც მოყვება. აგერ, ნახეთ. ამასაც რამოდენიმე ფუნქცია აქვს. ჩამოსაკიდიც აქვს, მზის პანელი ამასაც აქვს. ამის ფასია 45 ლარი. ასევე განახებთ, აი ესენიც გვაქვს კიდე, შუბლის ფანარი, აი ეს რამოდენიმე რეჟიმით, ასევე ნათურა, რომელიც ეგრეთ წოდებულ პატრონაში იტენება, ასე ვთქვათ. ეს ფანარი კიდე, რომელსაც მოხრის ფუნქცია აქვს. ესეც გვაქვს ნათურა ჩამოსაკიდი უსადინო, ძლიერი ფანარი ყველაზე ხარისხიანი და მდგრადი, დიდი ელემენტით ეს გვაქვს ამ ეტაპზე. აი ეს გვერდითა განათებაც აქვს, პროცენტულობას წერს და პლუს აქვს ძალიან დიდი შუქი წინიდან ზუმის ფუნქციით. ნახეთ, ესეც გავიარეთ. და ასევე გვაქვს ეს ქულერი რო აქვს ამას, ეს ჩვენი სალაშქრო ფანარი ცნობილი ესეც გვაქვს და სხვა უამრავი წვიმანი კიდე.